მოგესალმებით ყველას, ჩემო ერთგულო მაყურებლებო და ისევ ისე წარმოგიდგენთ GTA 5 ონლაინეს. მისიას არ ვიცი რა ქვია, მაგრამ მისიაზე კი მივდივარ. როგორა ხართ ჩემო ძმაო გიო? კარგად ძმაო, თქვენ როგორა ხართ? იმედია ყველა კარგად, ბედნიერად და მშვიდად იყოფოდი. ასე რომ ეხლა ვჯდებით მანქანაში და მივდივართ მისიაზე. აბა ოპა, დიდი მადლობა. გამიტანა. აბა გამოვუშვი ერთი რას ვუშვებ. ეს სხვა მოთამაშეა ვიღაცა, ეს აზრია რომ ვინ არის. ასე რომ წავიდეთ ეხლა მისიაზე. მე აქვე ვიმყოფები ძმაო. ეხლა მე ვნახავ მისიას და გამოგზავნი გიო. მე ეს რადიო გავთიშოთ. აა. მე აქ იცი რომ ნახო ეხლა მისია. ხო, აი აქვე, აი ნახე მისია. მე ქუჩაში ვარ. ავდივარ გიო. ჰა? ეხლა გამოგიგზავნი მოწვევას და შემოვედი. მიდი. მე დავხეტი ანუ ერთეული ძმა. სადა ხარ შენ? მე არა აქვე ვარ, შენ სად? შენ ვაფშე მე მგონი ჩემ სერვერზე არა ხარ ე? არა ვარ, შენთან არა ვარ? აა არა, კი ხარ. კი ძმაო, შენთანა ვარ. გამოვუშვი? კი, აქ ეგ ხედავ. ეხლა მაგ გამოგიგზავნ. ჰა? ეხლა მაგ გამოგიგზავნ. მანქანა დავატოვებ. აბა ესეც საინტერესო მისია გამოვუშვი ერთი. ეს მეც არა მაქვს ნათამაშები, გიო. ჰა? ეს მეც არა მაქვს ნათამაშები. ერთი ორი ჯერ მაქვს ნათამაშები მარტო. ეს რაღაც ჩანთები როა? ხო. გამოვუშვი და ვნახოთ აბა რა ჩანთებია. ე აბა გიო, ეხლა გამოგიგზავნ შევიდეს. როგორ ძმაო? ინვიტა. ნუ პირველი შენ მოგივიდა მოწვევა. ხო და პირველიც მე შემოვალ ძმაო. აუ ერთი ხალხი თუ შემოვიდა რა. კი, ძმაო, მაგე ნახე რამდენს მიმოვიდა უკვე. აუ ეს ბავშვი რო შემოვიდა, ჩემი მაგადრის გამურღავს კიდე რო. ე ვაფშე მარტო მე და შენ წავიდეთ არ არის მოსვენი პუნქტი? აუ, არა მგონი, აბა მოიცდე. კი, არის რო. კი. აა, ერთი ერთზე ვიყვეთ? მოდი აბა, ერთი ერთზე ვიყვეთ? აბა რა. მაგას რა ჯობია, მოდი აქ ერთი მოგვიგვარა. წავიდეთ აბა ძმა. ეს ჩავითოთ ჟილეტი და მზათა ვართ. აბა წავიდეთ შევჯერეთ ერთი რა. წავედით ძმა, აბა ვნახოთ. ვა. იარაღიც მაქვს. ვა, მოტოც ამყავს იარაღიც, მანქანაც. აი, ამო, ბიჭო, რამდენი სუმკაა ძმო? აა, ის სუმკა უნდა გადმოვიტანო ჩემთან, გიო. ეგ სუმკა უნდა მოგპარო შენ. მოიცა, მწვანე სუმკები მეც აქვს, ხო, აა, ხო და ეგენი ჩემი სუმკებია შენ მანდ რო ხედავ. აჰა, ეგ რო მიხვდი? ეხლა უყურე, ეხლა მე შენ ხელი იმას შეგიშალო, რო არ წაიღო რა, მე შენ უნდა მოკლა. ეგრე ხო მომკლა, გადი იგი. მოიცა. ეცა, იარაღი არა მაქვს. აჰა, ხო. რა, ერთი იარაღი მოქვს მარტო, ე? ხო, აბა. მაგიტო არა, იარაღები დაბლაც ხო არის, ინდე ხო ხედავ. ჩემოდანი მოვიტანი აქ, სად მიდი? აბა, ვა, ლეველი მომცადო. ჩააბარე? ხო, აბა, ერთს არ უკვე ჩავაბარე. მოდი აქ, მოდი აქ, მოდი. აუ, ეგ კაქტუსი მე არა, გადატენე. რა დროს გაგივა? სად არის ჩემი სუმკები? მათ ხო ისა მაპა რუკაზე ხო გიჩვენებს რა სადაც არის. ეხლა ავიციალებ ერთ სუმკას და აუ, რა დროს გამასაღე ჩემი კაი. აა, უნდა გადმოვიდე მოტოდან, ე? ხო, აბა. ე, ჩემ მაგ დროს ხო მოხვალ ქუჩაში. მოიცა, ძმაო, მოიცა. სად უნდა წავიღო, ე? აი რამდენი უნდა გადაიტანო, დაბლა ხო ხედავ გიო? კი, მაგრამ სად უნდა წავიღო? აა, მიჩვენე. შენ ბაზაზე ძმაო. მიჩვენე. ალე მაო. გადი იქით. მოდი ძმაო, მოდი, ეხლა შენ უეჭველმა წააგო. ამ მოკვრას შენ არ გაპატიებ. არასწორად შემოვედე. ჩამერია. გადი იქით. აუ, კალაშა არის აქ? ე, კალაშა კი არა, კიდე ეხლა ის მომინდომე რა. ხო, აი. კალაშა მომინდა ვიცი. ეხლა მოდი, აუ, ეხლა მოდი. გადაიტანე უკვე ერთი? კი. ბიჭო, ეს რამდენი უნდა ისაფროთ, ე? აუ, აი აქ არის დაბლა. აუ, არ მოხვიდე ჯერ რა. რვა ცალი უნდა გადაიტანო. ე, შენც ერთი გადაიტანე, მეც ერთი. უეჭველი სადღაც მისატყობებს ეხლა ეს. არ მესვრის ხო ხედა, არ იცოდი. აი, ცი. სად ხარ? მართლა ვარ და გადაწყვეტ. საიდან ისვრი ე? აუ, მიიტანა რო მაინც. ეხლა მოვედი მან, ირაკლი. ამ სუმკას იღებს პაპა, აჩერებს, იღებს პაპა. აჩერებს და ზუსტად მაგ დროს აკვდება. ვაიმე, ვაიმე, ჩემი კინაღამ გამიტანა. შენ ტარება არ უნდა იცოდე, ჩემი. აუ, ჩემი, რა ბანძია რა, სად მოიტანე? რავი, აი დაბლა იქ დავია. ჩემი რა. Oh my god, oh my god. დამოგებული ხელი წამოგე. ჯერ სად არის ძმაო, ჯერ? დავაი გადმოვექნა. აა, არ უნდა გადმოვექნა, ხო, ხო. 2-2? კი, ძმა, უეჭველი ძმის გულო. მოდი ეხლა. კალაშას სადა ხარ ე? მოვდივარ, ვაუ. სად არის კალაში? ეს ერთ არის მოვიპოვეთ, მალე, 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 მალე. ხედავ, ხედავ, გესვრი ირაკლი. ისროლე ძმაო. იცი რომ ვერ გხედავ და იმიტომ იძახი მაგას. მე ვაფშე ვერ გხედავ სადა ხარ. რამდენი გადაიტანე? სამი დრო, კაია. მე 475 მოდის უკვე. ვაფშე დავიკარგე მე იმდენი. ცუდად არის შენი საქმე ირაკლი. ახლა იმოძრა. ვაიმე, საიდან? ო. არა და აუ ნახე რა უჭერია. რა გიჭერია ეგ ჩემი საიდან აი? მოტოს მე წავიყვან ვაფშე. ჰა? ჩემ მოტოს მე წავიყვან. ჩემ მოტოც შეუთხია მაგრი ახლა უყურე. აუ რას ატოტებს ნახე. დროზე, დროზე, გადი იქით. იარაღი, იარაღი, სასწრაფოდ. სამი? ძალიან კარგი. ხო და ეგაც სამი. მოდი ეხლა. მოდი ნუ დამევალები ბაჭია. იარაღები მინდა ძმა, მოიცა, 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 მოიცა. მე ბევრი რამე მინდა ძმაო, მაგრამ არ არის. აა, დამეჯახოთ ეხლა, აბა რომელი იყო ჩაღებთ. ეს უეჭველი მეოთხია? მოტოციკლეტი უგდია აქ ნახე რა და დამალულია სადღაც. არა, არა, არა. დამალული არა ვარ. თუ შელი რა ბოძს დავეჯახე, მოკვდ რო ნახო რა ბოძს დავეჯახე, მოკვდე ისიც შეძლებას ვიცავ. ვაიმე, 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 მოტო მესაჭიროება სასწრაფოდ. მოტო, მოტო, მოტო. რამდენია ე? ოთხი, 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 ეგ არაფერია, ეგ არაფერია, ეგ არაფერია. სად არის? გადი იქ. მოდი აქ. მოდი აქ, აქ მოდი, მოდი. ჰა? მოდი აქ. შენ გონია ეხლა მაგას გაგებ, ა ბიჭო? შენ გონია რომ გაგებ. აა რა იარაღია? ვის არ გაატანა, ბიჭო, განა შენი ნებაა ჩემი. აუ, ეხლა აგნა ფეხით რა ჩამოვა. არ გაატან. ეგრე სად არის ძმაო? აბა ძმასო გამიჩერე ერთი. არ გაატან, ეგრე სად არის? თუ ძმა ხარ, გაი. დაო დაბლა ნუ წვიმი. შევირბინოთ კიდე აქ. ოთხი როგორ გადაიტანე ესე მალე რო? რა მალე ძმაო, შენ რამდენი გადაიტანე? ოთხი. მერე? მერე ცოტა ეხლაცა ძმაო, შენ ოთხი როგორ? ერთი რო გადავიტანო ძმაო. აუ შენი რა. ლოლ. ხედავ ირაკლი. სადა ხარ? მე ჯერ ზემოთ ვარ, კაი. აუ სნაიპერით გიყურებ ირაკლი. სნაიპერით? ცოტა იქ გაიწი, ცოტა მადლ გამოიწი, ეხე გეფარება. აუ რა კაცია. ოი. აა არა არა. მკვდარი ხარ, მკვდარი ხარ. მკვდარი ხარ. აუ რა ლოლი? წავიდა, წავიდა ბიჭები, წავიდა, სასტავი დაიშალა. ვერ დაგარგის. პ პ პ პ პ. აი ქალებიც როგორ წივიან ახლა. მეხუთე და კაროჩე რა. ირაკლი ფერარით მოვდივარ ე? ფერარით? კი. და იცოდე რომ ფერარის კაპოტზე უნდა გაცეკვაო ეხლა. გაიგე? მოდი, მოდი. მოდი. ფერარის კაპოტზე უნდა წავიდა, წავიდა, ეს ერთიც, ეს ერთიც, ეს ერთიც მალე. მოდის, მოდის, მოდის. მოდის, მოდის! ნია, ნია, ნია. გაიქნა ე? სად წახვიდე? ჰა? ნუ გაადრაგე რომ არ გადაიტეცი. რა გინდა ძმა, რა რას მირჩი? ბიჭები, გზა დამithმეთ ეხლა, ჰა, სასწრაფოდ, რა ხდება აქ? დაიწი რას მეჯახები ბიჭო. ე. ე. კაი. დაიმალე ბაჭია. დაიმალე ბაჭია. აუ რა ცუდი რო ჟაღაჩე. ნუ გაატრა კერძმობას გაფიცი. სიცოცხლე რა მაქვს შენ? რა მაგარი ბანძია რა. სიცოცხლე რა მაქვს შენ მაგაზე უნდა იღადაო გიო. თვითონ ტყვიას ისე. წავიდა ბიჭები, ერთი ამის მერე ერთი ღა და ეგ არის იო, ხელი ჩვენია. მომეცი დოჯი გოგო, მოდი მომეფიქრებ შენ დოჯით მაინც მოკვდა, მომეცი. ირაკლი. ე? ნახე ეს ახალი მანქანაა, ე? აბა? გაჩ იყარ მანდ ხო, არა არ დამეჯახო რა. მოიცა განახე ბიჭო. ბიჭო რა გაგცდი? მოდი ბიჭო და გასიგნალებინო რა. ე რა როჟაა შენ რა. ადი ბიჭო რა დაგარტყი ჩემი? აუ რა შეგაჭამე. კაროჩე რა, მაგარი ლოლი ვარ რა. ძმაო. მუხები არ არის ეგ? ა? მუხები არ არის აქ? მუხები შენთვის არა, ჩემთვის არა. წავედი ძმა, ბოლოა. აი შენ დარტყმა მინდოდა, ისე ხო ბედნიერი ვარ რა შენ, გაიცი? ბოლოა ძმაო, აბა შენ სურვილი ჩაიფიქრე. ნუ გაატარ. როგორია? ე არასოდეს არ მithამაშია ძმა. არ გითამაშე, მაგარი ადვილია ძმაო. ჩემთვის არის ადვილი, იმიტომ სულ მე თამაშ. აჰა, როგორია? მიდი სხვა. აუ ეს თითი ბიჭო, რასი რა? აა. არ ნერვებზეც ფერჩატკი გახია ჰა? ჰა? ვერ აყურო ძმაო, რამე კაცი გახარებულია მოიგო ხელი. აა, მიდი ეხლა. მოდი აქ წავიდე. აქ შემოდი, აქ მოდი აბა ერთი. აქაც დაგამარცხვევ ერთი და დაგემშვიდობები ძმაო, ძმურად აიმე. ეს ხელი ჩემია. ჰა? ეს ხელი ჩემია. ეს პაპა მეც არც მე ვიცი არც შენა და შენი ხელი როგორ არის? ვნახოთ აბა ერთი რა. არა, არა, მეც. აი ეხლა. წავედით? წავიდა. წავედით. მოდი, მოდი სიცხლე მიგვეცი, მოდი, მოდი. ვნახოთ ერთი რას. ოჩაღი იყავი ბიჭო. ნახე რა დაბგერული ვარ, ე. აჰა. აბა, ამ რა იარაღი მიჭერია ჩემ. მაგარი ბანძი იარაღი მაქვს, შენ ბიჭო ავტომატი გაქვს. ხათრით ვერ გავისვრი. ჯანდაბა არის. ჰა? ჰა? რა გიო? ავტომატი გაქვს თუ რა? აუ, აქ მანქანა გყავს ბიჭო, კაი. ეს როგორ უნდა ატარო ეხლა? თან დაცვა მიდგა ძმაო სუმკასთან, განა ეგრეა. და დაიცავე ძმა მე. დაცვა გყავს? ო, აბა. დაცვა გყავს. მე რატო არავინ არ მყავს? ხელი რომ მოვიგე დაცვა გამოგზავნეს. ყავს მანა ე? აა, ჩემი ძმა, მეც არ მყავს. მაგას ეგრევე ორი კასკიანი კაცია, ასე განდა მშენებლები არიან ისინი. მშენებლები რა გინდა ბიჭო? რავი, აქ არის. აქო სამჯერ უნდა გადაიტანო, გიო. აუ, ამით როგორ უნდა ახლა ეს ძლივ დაიფოფხება ეს მანქანა რა, როგორ უნდა დაიტანო. ჰა? კანაშას ვეძებდი, სად? სად ხარ? სად გაქვს? ე ძმა სპორტნიკი არ იცი? სადა ხარ გიო? იარაღებს ვეძებ, ვერ ვერ გამიგებს. აქ რაღაცა ეხლა კალაშა. სად არის იარაღი? ძმაო ბას გაფიცე ბიჭო, სად არის შენი ის ბაზა? სადღაცა ხედავ კალაშა და ვერ აა, ვიცი, რაც არის, აქ უნდა ჩავდე. აჰა, ვიპოვე. თვალე დაგირხა რა იო რა. გაიგე ძმაო? ჰა? თვალე დაგირხა რა ძმაო. რა ბიჭო? გადმოვარდი. გადმოვარდი ბიჭო ძლივ ჩავხიდე. ოი, გადი მალე, გადი, ჩემი გადი აქ უიარი. მე ესე რა დებილები ხართ რა არც იცავენ არა. შენი მანქანა მომეცი, შენი. თქვენ ვაფშე სულ ყველას დაგითხოვთ აბა. მამე შენი მანქანა, შენი. მიდი შენ მაინც დაიდგი რა, რა. დაიწი. ამან დაიდგა რო. მამდენ დეია ძმაო. ამ სუმკას ვერ მიიღებ. აუ რატო აქ ეს ერთი იარაღი? და ერთი ბომბა ახლა, ება მანქანის გადაიქცა. ეს მაგრა იგავს ბიჭო. არა გვხვდება ხო? შევარდა უცებ. შევარდა უცებ. ესე თუ არა ბიჭო? ირაკლი. ჰა? გვხვდება თუ არა? არა. არ ვიცი რა. მოვიტანე ძმა სუნკა. უყარაულე. მოვიდა, სადაც ჯდები, სადაც შერცხვილია, სადაც ჯდები, სად? ე, ჩემი ხარ პატარა, ტირე ტირე ტირე. მანქანით რომ მეჯახები, ძმაო. რამდენი გაქვს სიცოცხლე რა, ბიჭო რა. აუ, როგორ მომკლა ძმობას არა და ეგრე. ალბათ შენ ჩემთან. ეს როლი აიღო სუნკა. ბიჭო, გარემ იქ მიდივარ და გავიყოლებ რა ძმა. გაიგე? მერე შეგიძლია გამოიარო და წამოიგდო. დაჟე მასხარად მიგდე? შენ იმაში შეგხვდები ძმაო. აი არა როგორ მოვედი აღარ მახსოვს. აღარ გახსოვს გზა? ბიჭო, ეს ნავიგატორი. შენ ბაზაზე შეგხვდები ძმა, მოდი. მე ნავიგატორი ცოტა ისე. აა ახლა მას გონია რომ მაგას წამოიღებს და ესე მშვიდად ჩააბარებ, არა? ჩააბარებს კაცი. ამიღოთ, იარაღი. სად ჯანდაბაშია ეს? სად არის აქ იარაღები? აბა სად არის აქ? სად არის ეს? სადა ხარ ე? ვავდივარ. ბიჭო, აქ იარაღები არ გიყრია? სადღაც ჭერზე გავიჭედე. ნახე რა. სადა ხარ ძმობას გავიცი. გადი კაცო, გადი. ე, მუხა დავითრიე, ე რა. აი ხედავ, აი. რას ილაპარაკობ? აუ, მოტო მინდოდა ჩემი, როგორ ეწერა? ე, მეგობარო. აუ, რა მოკა? როგორ მოკალი ეხლა ეს? სუნკა დაბრუნდი მალე. ჰა, დაბრუნდი სუნკა, რა? აუ, სუნკა როგორ უნდა დავაბრუნდო? მოიცა. აქ უნდა დავდგე? სუნკა მაგ უნდა დადგე, ვეღარ წაიღებ მაგ სუნკას რა, შანსი არ არის. როგორ ვერ წავიღებ, აი ისა, ავიღებ. ჩემ ბაზაზე მივიდე დაიცა. გაიცი. ბიჭო, ესე შორს არ უნდა გაჩემდეს, ე? აა, ეხლა ეგრეა ძმაო. თამაში და რა უნდა რას იცავ შენ? რა ფორმის მანქანა გყავდა შენ? რა ფორმა გადიოდა? აბა ერთი თუ ჩამithვლის ამას, ე? ჩემი სუნკა იქ რო აქ არ არის, აბა ერთი თუ ჩამithვალ. არას თუ ჩამithვალ. ო ნერვიულობ რა. აუ ჩათვალა, ე? კიო. ხო? კი, ძმა. აიღე? მარა ვქენი აბა. დაგელოდებოდი რომ. მე მინდა ეხლა იარაღი მინდა მე. სად ბიჭო იარაღს ხედავ და სად არის იარაღი, ასე არა. აი. აი ეს მინდოდა ზუსტად. ეს მანქანიდანაც ისვრის ამას. ბიჭო, მოტო მინდა რა, მოტო რა, მოტო. შენ გონია ეხლა რომ ეხლა შენ წესით არ ეგ ერთი არ უნდა გამომატანა, თორე წააგებ. მე მიგეუბნება რომ გამოტანა ეს. ეგრევე ავეპირებ შუბში რომ მოხარ. მოიცა, აი ეხლა მოტო რა, ერთი მოტო. ჰა? ეგრევე ავეპირებ შუბში რომ ხარ. გავაჭიროთ აქ. აიღე, ქარლო მაცადე. პონჩი გახდა ეხლა ეს. რა დავატარეთ ბიჭები? დაიშალეთ სასთაობი. იარაღებს არის სადღაც რა. მე რა ვპოულობს? ზოგი? ხო, რა ავიღე, რომ ნეტა იცოდე რა ავიღე. ვიცი. ეხლა მე შენ განახე, მე რას ავიღებ ეხლა შენ? საშინელება რაღაცაა ძმაო. ბიჭები, რა იყო გო? შუბში არ მოხვდეს ტყვია რო. გაიარე იქ თორე. სად არის ისელი ბიჭო? ბომბები აი ამ. ეხლა მოდი ხარ თუ რა შვები? ხო, მოიცა. ხლაფუშკები ავიღე შენთვის, გიო, ხლაფუშკები. 6 რამდენი ხლაფუშკაა? ან 8 ცალი ხლაფუშკა ავიღე შენთვის. და ამ ხლაფუშკას აქვია გიო, იცი რა? C4, ძმა. C4 გაქვს? საჩუქრებით მოვდივარ შენთან. ე? მოვიდა პაპა. აუ. მოიცა. იარაღი. აუ ის აი. ეს ავიღოთ? დარწმუნებულები ვართ ახლა? სად არის? დაშვები, ე, სადა ხარ? ა? ა? სადა ხარ? აუ, აქ ახლა რაღაცები უნდა. აუ, შენი. შენ კი არა გაიარე თორე მიგაცხადე შენ. იცი. როგორ მომეპარე ძმობას გაფიცებ ეხლა ნუ გააძღებ. მაგრამ მაგ სუმკას არ გაგატან, შასია რას. ო ო ეს ჩათები უფრო მე მეტი მინდა ვითამაშო. რა მოხსენი ჩემი? წავიდა ბიძია დავზადნე თუ გარ. გიო. შენ ესა ძმა. გიო. აჰა ძმაო შენ ეს ძმა, შენ ბაზასა. წავედი მე. ნახე ბოლო კაცი. ეს ჩათები უფრო მეტი უნდა ვითამაშო ესე იგი რა. სიო წააგე ძმა, ეგ არის. მიხვედი? კი ძმა, 36 ისე დარჩა წამი. 27, 27, მიდი, მიდი, თორ აუ, კი, უეჭველი. 19, 18, 17, 16. ეგ არის ძმა. ეგ არაფერი. ეგაც ეგრე ძმაო. რა გიყო რა ძმა რა. ეგ იმას ნიშნავს უფრო მეტი ჯარ უნდა ვითამაშო ეგ ისე. ჩანთებია თუ რა არის რა უკვე. მაპატია ამის გულისაც გიო. აჰა. დღეს მიამით გემშვიდობებით ისევ და ისევ კარგად ბრძანდებოდეთ და შემდეგ ვიდეოებამდე. კარგად იყავით ყველა. ადრეულ ყურადღებას.